არის საქართველოს შესაძლებელი. მოდი. საქართველოს ტერიტორიაზე დაიბადა ამიტომ ჩვენს ახალი დაკავებული. დიახ, დაკავებული რამდენი. რატო აკავებთ არა? ვერ გავიგეთ რატო დაკავებთ. დაგიმართეთ და დაგიმართეთ. თავიდან გაგვიმართეთ ვერ გავიგეთ. განუმარტეთ უკვე მოქალაქეს. რატო და ერთად ავართ? დეტალებზე განუმარტეთ და თვითონ ხო და რა თემური ვერ გავიგეთ რა რატო ვართ დაკავებული რა? ალბათ ეს არის ეს აქ ყოფნის ისა ვადის გასვლა თუ რა არის არ ვიცი. მიბრძანდი. რას გედავებიან თემურ რას ეტყვი ხალხს მითხარი? დაკავებულია. კი ბატონო. არა. გაგირე, გაგირე. აი ასე დააკავეს კიდევ ერთხელ პოლიციელებმა. უკანონო დაკავებიდან, უკანონო პატიმრობიდან ისე უკანონო პატიმრობაში მიყავთ. აი ეს არის ჩვენი სამართლიანობა და ჩვენი სამართალი.